Ჩაოს კლინიკა დაბრუნდა პირდაპირ ეთერში გადაცემის ამ ბლოკში, როგორც დაანონსა ჩვენმა კეთრინმა, ჩვენ საუბრობთ ძალიან რთული ტერმინია, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, ორთოგნატიულ ქირურგიაზე. და ვინმე საუბრება ამის შესახებ, სოფიკო? ჩვენი საყვარელი ბატონი საშა კალანტარო, ვინება მომეცით ასე მოგიხსენიოთ ბატონი საშა, რომ მართლა ძალიან გვიყვარხართ. კარაბს მედლაინის პლასტიკური ქირურგი, რომელიც ჩვენი ხშირი სტუმარია და ყოველთვის ძალიან საინტერესო საკითხებზე გვესაუბრება ხოლმე. და ეს ტერმინი რომ დავესიათ, ორთოგნატიული ქირურგია, რას ქირურგია ეს? ანიკო, ეს ჭეშმარიტად სამედიცინო ტერმინია, რა თქმა უნდა, მაგრამ გულისხმობს ელემენტარულად კბილების და ყბების თანხვედრის გასწორებას ქირურგიული მეთოდით. ბოლო საუკუნეში ძალიან განვითარდა არაქირურგიული მეთოდით მაგის გასწორება, ეგრეთ წოდებული ბრეკეტები, რომელიც ძალიან პოპულარულია მთელ მსოფლიოში. ვითარდება, ძალიან ეფექტური, ვითარდება აი კოსმიური სისწრაფი. აი, კამერა ხედავთ ახლა პლაზმაზე, ხო? კი, ეს ნაწილი, კი, ეს კომბინაციაში დღეს განიხილება საერთოდ ეს მეთოდები კომბინაციაში, ანუ იწყება კორექცია კბილების თანხვედრის და ყბების თანხვედრის, რა თქმა უნდა, პატარა ასაკიდან და ჯერ ბრეკეტებით. თუ ვერ მიიღო ორთოდონტმა სათანადო შედეგი, ან პაციენტს აქვს რაღაც კონკრეტული ასაკში უკვე ცვლილების სურვილები, მერე უკვე კეთდება ქირურგიული კორექცია. ანუ იკეთება, იხერხება ეს ყბა და როტაცია ხდება ქირურგიული ჩარევით. ნუ არის რამოდენიმე ვარიანტი, მაგალითად, როცა უკან შეწეული ყბას. კი, არსებობს, ანუ ან შეწეული, ან გამოწეული სათანადო თან ქვედა ყბა, ან ზედა ყბა, ან ორივე. გააჩნია მიზეს, მიდის კორექცია. აი ამ შემთხვევაში მიდის შეწევა, ან გამოწევა, კი. ანუ აგრძელებ თქვენ ყბას. ზულის ჩანართი ხდება იქ ახალი? ზულის ჩანართი არ ხდება, აქ ხდება, ნუ ინგლისური ტერმინი არის სლაიდინგი, ანუ შეცურება. გოჩა ჩერტკოვი ხშირად ხმარობს ამ ტერმინს. შეცურება შიგნით ან გარეთ. ხო. მაგრამ ბატონო საშა, ისეთივე ეფექტურია დაუშვათ ბრიკეტები, ბრეკეტები, როგორც ეს ოპერაცია, ხართ ოპერაცია უფრო? ოპერაცია ძალიან ეფექტურია. ისეთ შემთხვევებში გამოიყენება, როდესაც არ შველის ბრეკეტები? ან უკვე მოზრდილ ასაკში ოპერაცია აკეთდება მარტო მოზრდილ. აი ბრეკეტის იმას შედეგს ბატონო საშა, რამდენი ხანი უნდა დაელოდოს ესეთი პაციენტი? ხო შეიძლება ვიღაცას ახლა ქირურგია ყოველთვის გვაშინებს, იმიტომ ინვაზია, რაღაცა ნარკოსთან არის და არ არის ეს. აი რამდენი ხანი ველოდო თქვა ბრეკეტი გამიკეთეს და გავიდა წელიწად ნახევარი და მოვიდა თქვენთან? პირობითად თუ 6 თვეში მოვიდა. პირობითად 18-20 წლამდე. კი ბატონო. თუ ბრეკეტმა არ მოიტანა სათანადო შედეგი, უკვე უნდა იფიქროს პაციენტმა ოპერაციაზე. ანუ 18-20 წლამდე არ არის რეკომენდირებული ეს ოპერაცია? თუ ძალიან დიდი ნაკლი არ არის, არ არის რეკომენდირებული. ბატონო საშა, ეხა ჩვენ ნახეთ რომ როგორ ხდება ჩარევა, ანუ ყბაზე ხდება ყბის გახერხვა ალბათ, შემდეგ ამის გაწევა, გამოწევა. როგორ ხდება რეაბილიტაცია? მარტივია, როდის იწყებს ჭამას პაციენტი? ანუ რამდენი ხნით უნდა დავემშვიდობოთ ხეჭვას? ძალიან კაი შეკითხვა, იმიტომ რომ ძირითადად შიში ოპერაციის ზუსტად იმაშია, რომ რადგან იჭრება ძვალი და იდება შიგნით რაღაცა მეტალო კონსტრუქციები, რომ გაუჭირდება პაციენტს რეაბილიტაცია. და დანტისტი თუ ერევა ამ პროცესებში თან? კი, რა თქმა უნდა ერევა. ძალიან მარტივია დღეს, იმიტომ რომ ყველა ის ფირბიტები, რომელიც იდება, არის მდგრადი ფიქსაციის, ანუ პაციენტს თუ ადრე ჭირდებოდა მიბმა, ებმეოდა ზედა ხმა. ანუ ხმებს ვაბავდნენ ერთმანეთს, ხო? კი, დღეს არ ჭირდება. მეორე დღიდან პაციენტი ლაპარაკობს, ჭამს თხევად საკვებს, რა თქმა უნდა, ეხლა ქაბაბის და მოიწვინოს ჭამა, ხო, მაგრამ აქტიურია პაციენტი, იგივე ხანგრძლივობით არის რეაბილიტაცია, როგორც სტანდარტული რინოპლასტიკის, ანუ ცხვირის ოპერაციის შემდეგ. ორ კვირაში გადის სამსახურში ან სასწავლებელში, ერთადერთი შეზღუდვა არის ღეჭვაზე. თხილს ნუ გატეხავს და ქაბავს ნუ შეჭამს. თვითონ ოპერაცია დიდხანს გრძელდება? ოპერაცია ხანგრძლივია, ნუ ორი საათიდან 4 საათამდე გააჩნია. სად არის განაკვეთი, სად კეთდება? ოპერაცია სრულდება პირის ღრუში. აა, გარედან ნაკერი ნაკვეთი არ არის? ანუ გარედან კანზე არანაირი ჭრილობა არ ტარდება. იგივე ხდება ზედაყბაზე? იგივე. არ არის უფრო რთული ზედაყბა? ზედაყბა უფრო რთულია, იმიტომ რომ ანატომიურად იქ უფრო, კი, ნიშნолоვანი სტრუქტურებია ვიდრე ქვედაყბაზე. ქვედაყბაზე თუ არის, ნუ პირობითად საშიში ერთი ნერვი, რომელიც არ უნდა დაზიანდეს მაგ ოპერაციის დროს, ზედაყბაზე ნერვიც არის, არტერიებიც არის და თავის ფუძეც არის. გასაგებია. მოთხოვნადია ხშირად კეთდება საქართველოში ეს ოპერაცია? ბოლო პერიოდში მოთხოვნადია.
იმიტომ რომ განვითარდა ეს მსოფლიოს დონეშიც განვითარდა ძალიან მარტივია პაციენტი ინტერნეტში შედის უყურებს აი ამ რგოლებს ეს აბსოლუტურად თავისუფალი ინფორმაცია ყველასთვის ხელმისაწვდომია ჩვენც ველაპარაკებით უხსნით და მე ვინც ერთი პაციენტი ვიცი ვინც თქვენთან მოვიდა ჯერ გაუშვით ორთოდონტთან რომელმაც უნდა ბრეკეტი გაუკეთოს რომ ყბები მოაწესრიგოთ შემდეგ დაგეგმეთ ოპერაცია და ამის მერე თავისუფალია ის და გოლივუდის ჰოლივუდის ამის მერე კი ზუსტად ეგრე კეთდება ანუ თუ პაციენტი მანამდე არის არ არის ნამკურნალები მაგალითად ორთოდონტთან რა თქმა უნდა ჩვენ უშვებთ ორთოდონტთან პირველად უნდა დაყენდეს ბრეკეტი მეტყვი რომ ბრეკეტი აუცილებელი მომენტია ოპერაციის დროს ვიყენებთ ჩვენ მაგას კეთდება სპეციალური სპლინტი ანუ ოპერაცია იგეგმება ოპერაციამდე. კი, ოპერაციამდე, ანუ ანაბეჭდები კეთდება, დროებითი სპლინტები კომპიუტერში იგეგმება რა პოზიციაში უნდა. ბატონ საშა, აი შეიძლება მე როგორ ვთქვა, პირობითაც ვამბობ, პოტენციურ პაციენტს გამიჩნდეს ესეთი კითხვა და თან შიში. თუ ეს ყბა, რომელიც მოკლეა ქვედა ყბა ვთქვა და ხელოვნურად ეს სპეციალური ჩანართით დაგრძელდება. ამას ავტომატურად ხوار მოყვება კბილების გამეჩხერება ქვედა ყბაზე და ამის პრევენცია თუ არსებობს. ხوار დაშორიშორდება ერთმანეთისგან. რა თქმა უნდა, ამის პრევენცია ზუსტად არის ის, რომ ორთოდონტთან როცა მიდის პაციენტი ოპერაციამდე ეს იგეგმება უკვე ითვლება მანძილი რა მანძილით უნდა შეიწიოს ან გამოიწიოს მაგალითად თუ უნდა შეიწიოს შიგნით ხანდახან კეთდება ჭარბი ზედმეტი ფრჩხილებში კბილების ექსტრაქცია რომ ეს თანკბილვა მოხდეს იდეალური და არ დაირღვეს. ანუ ძალიან მარტივი ოპერაცია ვითომ რთული, მაგრამ მეორე დღეიდან პაციენტისთვის მარტივია. კი, არც ეფექტური რაც ძალიან ეფექტური და შედეგი აქ არა მარტო ვთქვათ ანატომიური შედეგია, ესთეტიური შედეგი არის ფრწყინვალე. და ეს დიდი დაკიდან შეიძლება გაკეთება თუ არ არსებობს ტექნიკაში ეს პრობლემა ხო ასაკობრივი ის პატარებში არ კეთდება მე არა პატარებში კეთდება მარტო იმ როცა არის ნამდვილი ანომალია მაგალითად ქვედა ყბის განვითარების ანომალია რომელიც დაკავშირებულია თქვათ ასფიქსიასთან როცა ბავშვები ვერ სუნთქავენ სიარად ვერ ჭამენ ამ შემთხვევაში კეთდება გამარტივებული ვარიანტი აი ამ ოპერაციის რომ პატარავე ასაკიდან და მთელი ცხოვრება აღარ დაჭირდება მერე ოპერაცია არა როგორ არა ბავშვობაში გაიკეთა მერე შეიძლება დაჭირდეს მარტო ორთოდონტი ან ორთოდონტი პლუს ოპერაციის განმეორება ანუ ხოლოდ ვიზუალური ეფექტისთვის არ კეთდება ბავშვი. კი, ეს თუ კი. და პაციენტს თქვენთან ოპერაციის შემდგომ რომ მორჩება ეს რაღაც ერთთვიანი პერიოდი, ალბათ კონსულტაციის შემდეგ უკვე აღარ აქვს ქირურგთან საქმე, თავისუფალია თქვენგან აბსოლუტურად და არანაირი კავშირი უკვე ჩვენთან პაციენტს არ აქვს, პაციენტი დადის ჩვეულებრივად ორთოდონტთან და იცინის თამამად. და იცინის. და ბატონ საშა, აი თქვათ, არის თქვათ ანომალიური განვითარება იგივე თქვათ ზედა და ქვედა ყბის. ეს პარალელურ რეჟიმში კეთდება, ან თქვათ მეორე რეკონსტრუქციული. შეიძლება ქონდეს ახლა პაციენტი ჩვენ გვისმენს პოტენციური და აქ ექსპროგნათი ანუ შეწეული ან გამოწეული ყბა და თან ცხვირის პლასტიკაც უნდა მიაყოლოს. ხო შეიძლება თორე ეს ერთ ოპერაციაში გაუკეთდეს ორივე. არ შეიძლება. სახეს რადგანაც ეხება. არ შეიძლება. თუ ლაპარაკი არის ოპერაციაზე ზედა ყბაზე, მაშინ ნებისმიერ შემთხვევაში ჯერ უნდა გაკეთდეს ზედა ყბის ოპერაცია, მერე ქვედა ყბის ოპერაცია ან ორივე ყბა ერთდროულად შეიძლება და ბოლოს ცხვირი. ბოლოს რამოდენიმე თვის შემდეგ როდესაც ნახევარი წლის მერე? ნახევარი წლის მერე როცა დამტკიცებული იქნება ძლოვანი კონსოლიდაცია და ჩვენ ფუნქციონალურად მივიღებთ 100%-იან შედეგს, შეუძლია ცალკე ნიკაპი გაიკეთოს, ცალკე მაგალითად ქვედა ყბის კუთხეები გაზარდოს ან დააპატარაო. კი, ამ ცხვირის ოპერაცია როგორც ქვედა ყბის დაპატარავება შეიძლება, ამ ძლები როგორც დაპატარავება შეიძლება, ესევე გადიდება. გადიდება რატო უნდა მინდოდეს? ვისაც არ აქვს განვითარებული. ზოგიერთი ხდება ეს მაღალი ხმების. ანუ ხელოვნური სახსრის ჩატარება. არა, იმპლანტების საშუალებით კეთდება, გადიდება, კი, ქვედა ყბის. ეს ზლოვანი იმპლანტებია თუ თვითონ ხელოვნური სხვა და სხვა მასალა? არა, ეს სპეციალური მასალა, არა, სილიკონი არ არის, რომელიც მაქსიმალურად გავს კონსისტენცია მიახლოებულია მასთან. მოკლედ რაღაც არ აქვს მედლაინში შეხვალ და რასაც გინდა მოითხო ყველაფერი კეთდება და მე ამოგიღებენ და ცხოვრება დადიხარ და იცი. შეგიძლია საერთოდ სახე შეიცვალო. სხვა სახე შეხვიდე ესეთი და გამოხვიდე ესეთი.
Բատոն Սաշաս էսը չէ ուծլիա մինչ։ Դիդի մադլոբա ունդա կադավուխադոտ բատոն Սաշաս դա իմ կորպորացիաս, դա իմ կարապս մետլայինս, ադաց բատոնի Սաշա մողացեղովս, ու իկարի խոյլա շեսած զրեպուլովամ, սոպլիո դոնեզ է, միղծեղուլիստեքնիկուրի Բատոնի Սաշա իղա դղիշոուս կլինիկիս բոլուս տումարի ամս սեզոնս է, խո? Ամիսկ մա գույնդա, իմ տարա դղիշոուս կլինիկա գեմշի դոբեպատ մոմավալ սեզոնամ, դե? Այթի սատղեք զելում Ձալիան դիդի մադլոբա, թկենի ուրադղեմիս, թկենի սիտպոստույստա, չէ սեկտեմբրամդը գեմշի դոբեմիս. Կարգ զապխուլ գիսուրու է, նարդի էրատ.